Regulatsiebis dacva moutsot sakartveloshi sahaero da sakhmelito gzit shemsul turistebs imisatvis rom kveqanashi COVID-19-is da misi akhali shtammebis gavtseleba minimumamde davides mtavroba sazgvelebze kontrols amkatsrebs. Vaktsinatsia da PCR testis uarqopiti pasukhi es aris ori mtavari komponenti romelta tsardgenis shemdeg turisti kveqanashi shemoslas shezlebs. Qetili iqos tkveni mobzaneba sakartveloshi, gzavnili turistebistvis COVID pandemiur realobashi. Kveqnis kari stumrebistvis ghia, tumtsa usaptqoebisa da mkatsri regulatsiebis gatvalisinebit. COVID vaktsinatsiis sruli kursis damadasturabeli dokumenti da bolo 72 saatshi chatarebuli PCR testis uarqopiti pasukhi. Es aris sakartveloshi tavisuplet gadaadgilebis ertaderti gza. Vaccination status is more than that. Or vaccinated people send the PCR status is a risk. It is a government dinner. She is a parasite. საქართველოში ბოლო ერთი კვირა საჰაერო გზის გარდა შემოსვლა სახმელეთო საზღვრებიდანაც შესაძლებელია. გაფართოვდა იმ ქვეყნების ჩამონათვალიც, რომელთა მოქალაქეებს საქართველოში მოხვედრა მხოლოდ PCR ტესტის უარყოფითი პასუხითაც შეუძლიათ. გამომდინარე აქედან, კერძო სექტორი ტურიზმის ინდუსტრიის ეტაპობრივად აღდგენას საკმაოდ იმედიანად ელოდება, თუმცა მათი ფუნქციონირებისათვის უსაფრთხოების კომპონენტების გათვალისწინება აუცილებელი პირობაა. შეიქმნა სპეციალური პლატფორმა, სადაც ამ შემთხვევაში სტუმარ მასპინძლობის სექტორი ვალდებულია, რომ დარეგისტრირდეს და მიიღოს შესაბამისი ნებართვა ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციის მხრიდან. Და ეს ნებართვა გაიცემა იმ შემთხვევაში, თუ პროტოკოლით გათვალისწინებული ყველა რეკომენდაცია არის შესრულებული. Ეს ნიშნავს, რომ ვიზიტორი უსაფრთხოდ იგრძნობს საქართველოში თავს. ტურისტული სეზონის გააქტიურებასთან ერთად COVID რეგულაციების სრული დაცვით განაგრძობენ მუშაობას სასტუმროები. მათ სტუმრების მიღება ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული პროტოკოლის შესაბამისად უწევთ. ბიზნეს ობიექტების წარმომადგენლები უკვე გაკეთებულ ჯავშნებზე დაყრდნობით ამბობენ, რომ პანდემიის მიუხედავად ტურისტები საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად მიიჩნევენ. ჩვენ ვიცავთ სამთავრობო გზამკვლევებს, რომელიც შეესაბამება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებს. მაგალითად, ჩვენს ყველა სასტუმროში სტუმრებს დილაობით თავაზობთ PCR ტესტებს. სასურველია ყველაფერი სტუმრებისათვის და პერსონალისთვისაც გამარტივდეს და ეტაპობრივად გადავიდეთ ნორმალურ ცხოვრებაზე. მაისში საკმაოდ მაღალი დატვირთვა ჰქონდა, ოთახების საშუალო დატვირთვამ გადააჭარბა 50%. მომავალ თვეებსაც საკმაოდ დადებითი ტენდენციები არის, განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდზე. საქართველოს ტურისტული კუთხით განვითარებას განაგრძობს სიახლის შესახებ, რომელიც ავიაციის სფეროს ეხება, დღეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მისაუბრა. მარიამ ქრივიშვილმა თქვა, რომ ქვეყანაში ოპერირებას იწყებს ახალი ავიაკომპანია. ევროვინგსის გარდა საქართველოს საჰაერო სივრცეს სხვა ახალი კომპანიებიც აითვისებენ. Უკვე ავიაციის ინდუსტრიაში 53% აღდგენილია იმ ნიშნულის, რაც ჩვენ 2019 წელს, ანუ COVID-19-ამდე ჰქონდა. გარდა ამისა, ძალიან სასიხარულოა ის, რომ ისეთი ავიაკომპანიები, რომლებიც საქართველოში COVID-19-ამდეც არ დაფრინავდნენ, ჩვენ ქვეყანაში უკვე იწყებენ ოპერირებას და მათ შორის ასეთია ევროვინგსი. ტურისტული რეგულაციების ფორმირებაზე ტურიზმის ადმინისტრაცია ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებთან ერთად მუშაობს. აქ მთავარი იმ ბალანსის დაცვაა, რომელზეც ქვეყნის ეკონომიკური განვითარება და ადამიანების ჯანმრთელობის დაცვა გადის.